30 მარტს SpaceX-მა დაწესდა Starship-ის მორიგი პროტოტიპი. SN11. პროტოტიპი წარმატებით აფრინდა, მიაღწია 10 კილომეტრ სიმაღლეს და უკან დაშვებისას სულ რამდენიმე ათეული მეტრ სიმაღლეს განიცადა სწრაფი დაუგეგმავი დეკონსტრუქცია. Starship-ი, თუ არიცით, თავის Super Heavy Booster-თან ერთად არის SpaceX-ის ახალი რაკეტების სისტემა, რომელიც მის დასრულების შემდეგ მსოფლიოში ყველა დროის ყველაზე დიდი და მძლავრი რაკეტა იქნება. Და მომავალში 2020-იანების მეორე ნახევრიდან უზრუნველყოფს მარსზე პირველი ადამიანების გაფრენას. ვეკუა ტექნიკოსი გულშემატკივრობს SpaceX-ს და მათ გეგმავს და ჩვენ მუდმივად საქმის კურსში გამყოფს Starship-ის და Super Heavy-ის სიახლეების შესახებ. სხვა სიახლეებში Intel-მა 30 მარტს თავიანთი პროცესორების ახალი M11 თაობა გამოუშვა, რომელიც იწყება 6 ბირთვიანი და 12 ნაკადიანი $182-იანი i5 11400F-ით და ადის 8 ბირთვიან i9 11900K-მდე. დიახარ მოგესმათ, Intel-მა რატომღაც ამ თაობაში გადაწყვიტა თავის i9-ისთვის 2 ბირთვი მოკლა. და რაც კიდევ უფრო გასაკვირია, ამავე დროს ამ პროცესორს boost clock-ი არ შეუცვლია საერთოდ და ისევ 5.3 GHz შეადგენს. ხოლო როგორც მოსაუდნელია, 2021 წელს უკვე 7 წლის 14 ნანომეტრიანი ტექნოლოგიის გამოყენების გამო პროცესორები უკვე გამათბობლის ფუნქციას ითავსებს. i9 200-დან 300 ვატამდე მოხმარება აქვს. მოკლედ რომ ვთქვათ, gamers Nexus ნათქვამს გავიმეორებ. Intel-ის ახალი თაობის პროცესორები, განსაკუთრებით i7-ები და i9-ები და i9-ების დამზადება ქვიშის ფლანგოა. შედარებით უკეთესია i5-ის სახმე, რომელიც სიმძლავრით ძალიან არ ჩამოუვარდება AMD-ს Ryzen 5 5600X-ს და მისგან განსხვავებით i5-ს კიდევ რეალურად შესაძლებელია. ასე რომ, თუ კომპიუტერს აწყობას გეგმავთ და Ryzen 5 ვერ იპოვეთ, ეს გარანტიასაც გაძლევთ, i5-ს გამოყენება ძალიან ცუდი იდეაც არაა, მაგრამ i7-ის და i9-ისთან მიკარებაც კი არ ღირს. Fermilab-ის Muon G2 ექსპერიმენტმა უკვე 99.7% სიზუსტით, იგივე 4.2 სიგმა სიზუსტით აჩვენეს, რომ შესაძლებელია კვანტური მექანიკის სტანდარტულ მოდელს აკლდეს რაიმე ნაწილაკი ან ნაწილაკები. 99.7% სიზუსტე ჯერ არ არის იმის საბოლოო აღმოჩენის გამოცხადების საბაბი, საჭირო ამის 5 სიგმა ან 99.917%, მაგრამ ეს უკვე იმისი ნიშანია, რომ შეგვიძლია იმედი გქონდეს, რომ არსებობს რაღაც სხვა ნაწილაკები. ეს აღმოჩენა თუ გიისდა მткиცდა 2013 წლის ჰიგსის ბოზონის აღმოჩენის შემდეგ იქნება ერთ-ერთი უდიდესი აღმოჩენა ფიზიკაში და კიდევ ერთი ნაბიჯით უფრო დაგვაახლოვებს ფიზიკის ორი მთავარი საყრდენის ფარდობითობის თეორიის და კვანტური მექანიკის გაერთიანებისკენ.